ძვირფასი კოლექცია წარმოდგენილი ამ საგამოფენო დარბაზში და პირველად მოხდა რომ კერძო და სახელმწიფო კოლექცია გაერთიანდა და ერთ საგამოფენო სივრცეში იქნა გამოფენილი. ეს არის რეზო ჩხეიძის პირადი ქონება და ჩვენი მუზეუმის სახელმწიფო კოლექცია. აი ამას საშუალება მოგცა რომ თლიანად გვენახა ამ დიდი შემოქმედის ცხოვრება. აქ არის დაწყებული მისი მამის წერილებიდან, რომელიც ციხიდან იგზავნებოდა, დამთავრებული განსაკუთრებული ჯილდოებით. ეს არის ის სამყარო, რომელიც არის ზეზო ჩხეიძის სამყარო და აქ მოსული ადამიანი დარწმუნებული ვარ, აი რაღაც განუმეორებელ ელფერს ხედავს იმ ქართული სულისა, რომელიც ზეზო ჩხეიძემ შექმნა. ბატონი რეზო არის ჩემი მასწავლებელი, სრული ამისთვის მნიშვნელოვანი. უნივერსიტეტი რო დავამთავრე, დასავლეთ ევროპის ფაკულტეტი, мама მითხარო თუ გინდა მოსინჯო და ნამდვილად გინდა რეჟისორა. წადი რეზო ჩხეიძესთან ასისტენტად. 2 წელი მუშაობდი ფილმზე ხიმინის ბიჭები. ეს იყო ძალიან დიდი სკოლა. მას აქვს ყველაზე დიდი თვისება რეზო ჩხეიძეს. ეს თვისება არის ახალგაზრდების უგონო სიყვარული. იმდენი ადამიანი რამდენიც დააფრთიანა რეზო ჩხეიძემ ახალგაზრდა ადამიანი. ამდენი არავის არ უქმნია ქართულ კინოში. ნურავინ უნდა იყვეხნის, ნურავინ. ეს არის სრულიად უანგარო ადამიანი. მისი მართველობა კინოსტუდია ქართულ ფილმში იყო კინოსტუდია ქართული ფილმის ოქროს ხანა. ეს უნდა ახსოვდეს ყველას. მუზეუმმა დიდი შრომა გასწია და მისმა დირექტორმა გამოიჩინა დიდი ცოდნა. ნიჭიერება და ცოდნა იმისა, რომ აი მასალა, რომელიც თითქოს ცალკე არაფერს არ გელაპარაკება, ის კომპოზიციაში ზოგად აღებული დიდი ამბავია, მოვლენა, ზოგადდება. ასე რომ მე ვერ წარმომედგინა, მაგალითად ფიქრობდი რა საჭირო ამის მოწყობა. არა, ყველაფერი ეს რომ დაალაგდა და ის ჩვენ ნახეთ რომ მუზეუმმა ბრწყინვალე ნაბიჯი გადადგა, იმიტომ რომ ეს გარკვეულ ეპოქასთან არის დაკავშირებული, ტრაგედიასთანაც არის დაკავშირებული და სიცოცხლის გამარჯვებასთანაც არის დაკავშირებული და ეს ძალიან აისახა. გადაღებული აქვს მაგათ თუ უყურე გარვის მეუყვები და მიდის არაჩვენ პეისენგონია, რომ ასეთი ფილმი არავის არ გაუკეთებია. ისე არის მოცემული რეალობა იმისა, რას განვიცდიდი და როგორ ცხოვრობდი. მე პირველად ნახე დღეს არ და უნდა გითხრა დიდი შტაბის ტილების ბოშდაკში.